მინარი ახალციხის მაჟორიტარი დეპუტატი პარლამენტში მიწარადგენს ახალციხეს. ვერ გეტყვიან ცოლე. მინარი ახალციხის მაჟორიტარი დეპუტატი, ვის პარლამენტში წარადგენს ახალციხეს. არ ვიცი. თუ იცით, მინარი ახალციხის მაჟორიტარი დეპუტატი, პარლამენტში ვინც წარადგენს ახალციხეს. კი, ვიცი, ვაჟას ჩიტაშვილი აიხლა გამახსენდა, ვიცი. ხმას ჩიტაშვილის ვაჟას ჩიტაშვილს მე ვეცი. და ეს მე მიგიმართა თუმისთვის და დახმარებია? არ მივიმართა, სწორედ ამეხმარებოდა აუცილებლად. ძალიან კარგი პიროვნებაა. პარლამენტში ახალციხე პარუნაშვილი მგონია მე, უგზარი. ვაჟა ჩიტაშვილი გაგი? ვაჟა ჩიტაშვილი, კი. არ დამჭირებია, მაგრამ ვინც მიმართა, კაი ადამიანად მიაჩნიათ. მინარი ახალციხის მაჟორიტარი დეპუტატი, ვინც პარლამენტში წარადგენს ახალციხეს? არ ვიცით. ვაჟა ჩიტაშვილს ვიცნობთ? არა. დიახ, პარლამენტში წარადგენს ვაჟა ჩიტაშვილი. და გახსოვთ 2012 წელს ვინ ავირჩიეთ ახალციხეს? მე სოფლიდან ვარაკიძევი, არ ვიცი. ვაჟა ჩიტაშვილი თუ იცი? კი, გამიგონი, გამიგონი. ვაჟა ჩიტაშვილი, დეპუტატი. დეპუტატია და პარლამენტში კანონი უნდა მიიღოს და მე არ მქონია მაგალითად არ შემსულა ვაჟასთან არაფერზე და ვერ გეტყვი ვის ეხმარება, ვის არ ეხმარება. პარლამენტში ახალციხიდან წარმომადგენელი მინ არის? ჩიტაშვილი არ ვარიდან. კი, უნდა საჭირო კი არის, მაგრამ რასაკეთებს ნა გათქვი, არაფერს აბსოლუტურად მე მოვლენ. აირჩევა და მე დავა იქ მე ვიზ შუღარ ნახო მაგას საჭიროებს. პარლამენტში ახალციხის წარმომადგენელი მინ არის? ვაჟა ჩიტაშვილი. წარმომადგენელი აუცილებელი არ იყოს. მე მგონი მაჟორიტარობა უნდა იყოს. მიაქვს რეალურად პრობლემა თქვა ახალციხიდან ან ადიგენიდან პარლამენტში? ასე თუ ისე მიაქვს.